მშვიდობისა. Ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. Ახალ ამბებს მაია ძაგანია გაგაცნობთ. Მერიის სამსახურებში თანამშრომლებს ახალი კომისია შეარჩევს. Მუდმივ მოქმედი კომისია, რომელმაც თავის დროზე მერი შეარჩია და მისი მოვალეობა სწორედ ახალი კადრების შერჩევა იყო, უფუნქციო რჩება. Კომისიის თავმჯდომარემ კი ეს ინფორმაცია სწორედ კურსორისგან შეიტყო. Мэрис ყველა საჯარო სამსახურის თანამშრომელი კონკურსის წესით შეირჩევა. Შრომის კოდექსის თანახმად ამის შესახებ თანამშრომლები ერთი თვით ადრე გააფრთხილეს. Მათ სპეციალური კომისია შეარჩევს. Ფოთის მერიც მიმდინარე წლის დასაწყისში კონკურსის წესით შეირჩა. Ის აკრებულოსთან არსებულმა მუდმივ მოქმედმა კომისიამ შეარჩია, თუმცა ამჯერად კადრების შერჩევას ახალი კომისია უზრუნველყოფს. Იგეგმება ახალი კომისიის შემადგენლობის შექმნა, მიმდინარეობს ამ პროცესზე მუშაობა. Да, у Ахловис дэпшит, а могит гэнт комиссии шемат гэллобас. Эс информация моулуднели ахмачда сакрабулос тавждомариствис, ромелиц амавдроулад сакрабулостан арсебул мудми моквет комиссиас хамзганелобс. Цинастари цнобит ахла чекмили комиссия сакрабулос мэриис арасамтавробо секториса да медиис цармамадгенебисган дакомплектеба, тумца уцнобия мохтобиан ту ара ригит цевребат ис адамианеби, ромелиц мудми моквети комиссиис цевреби ариан да ромелис мешвеобитац фотис мэри аирча. Чем я зрит, ара рис аутилеблоба, имаше ахали комиссии, шекмаш минайдан арсебуб, тютмартвело баши, мутви, мокмеди комиссия, ромелис, ромелимац, да гаак, это все, ракве, да не шмеби, да чаят арас. Худа, эрти цулило баши, леба, аваз, хулиствуев, да батани, да увити, ро, ам комиссии, стеврат, да шевидес, твитом, чпени калакис мэр. Ჯერჯერობით უცნობია ის, რამდენი თანამშრომელი დატოვებს სამსახურს. Კონკურსში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. Მაწაწალა ძაღლების პრობლემასთან დაკავშირებით ქალაქის ინფრასტრუქტურისა და საზოგადოებრივი მომსახურების სამსახურმა ტენდერი გამოაცხადა. Სწორედ გამარჯვებული პიროვნება თუ ფირმა უზრუნველყოფს მას ქალაქიდან გაყვანას. Მოსახლეობა პრობლემის უმოკლეს ვადებში მოგვარებას ითხოვს. Навали целия почти мазан цела заглеби с проблемат газ. Калаки стит мис кола куча зе мохети, але заглеби мокала кепс дискомфорт сукнян. Ширад мосахле оба хаме куча ши сиарус таусари девс. И хо так бе нишем тхоебиц. Мы пилят от корпуса от хороб та хаме цилскую птховен, эпен. Гарет вообще бы верка гаут, ариан мы заблюдно с атара вообще верка гаут, мы там мик мы не бьяни, а мы не шем тхо бить, с маграм сабет не разгадар чая, мы дэнем вообще. Хочу кот залиан диди ханият, каза за матен цала захле без проблема, куча ши гаме верка хол, им толо дадия нагав ши кепе бьян, и хо эрти шем тхо ва, ук мы надами ес, да хочу цопи сати на хого вакцина вери чо ес, да сюда дам толо дай шем тхо. Верадами ес, мауци ес, хуа калак ши газ. Гасула, ромик, гайкете бинет мисту из вакцина. Те саба мисад, ме миндавт хо охели суплевас ром, дроула да агам обхлас, ес проблема, чуен спатара калакши. Мацан цала заглебзе мету ахуреоба калакис инфраструктури сада сазогаду и приви мам сахуреби сам сахур севалеба. Мери ише саба мисма уцхабам тендери укой каму ацхада. Камарджобули фирми свиняоба момол куирас гахтеба цнобели. Тендерши гамарджобул фирма севалеба, шемовлаг би гаакетос калакис централу радгилепши, базрис территориазе. Ասեղ է մոսախլեովիտան շեմոսուլի գանցխադեպ է սախուծուվալս է ուզմյոխոս մոխետի ալ է ծաղլեպիս իզոլիր էպա, կալակիտան մատի մոցիլ էպ։ Շարշեն ինպրաստրուկտորի սամսախուրթան գապորմը բուլի խելշեքուրլեպիսապուծուլզ է էրդերտմա ինդմեծ արմեմ որասամդ է մածանցալած աղլիս իզոլիրեպամ մուախտինադա, սպեծյալուր թավշեսապարշի կադայիկոնա, աղնիշնուլիս ամսախուրիս ու պրոսի արա կոնկրետեպս թուրա բետի է ծեղա թավշեսապարշի կադ Մաժորիտարիս բյուրը մոգալակեպիս միղեպաս աղձելևց, բոլո մոնացամը բիտի կանցխադեպա աշեսուլի։ Մոգալակեպի բյուրոս զիրիտադատ իուրի դիուլ, Սաբանկո, ճանդացույս, սոցիալուր դախմարեպևզի միմարթավեն, Դիլիս ատի սաղատի դան ծխրամը ծաղատ համդեմ իմ դինարևովս։ Հասխադեպեպս մոսախլով նաշամոսուլս ու ագզավնի տրոգործ պարլանդգիս ադայմանդ հոգնել տացույս կոմիտեջի, իսե շեսապամիս սամինիստրոյեպշի մի մարդուլովիս միխրատ իկնեբ այս ճանդացույս սամինիստրո
ასევე ეკონომიკის სამინისტროს მიმართ, იყო შემთხვევები თავდაცვის სამინისტროსაც მიმართ ერთმოდლე და აქტიურად არის ბიურო ჩართული და უშუალოდ მაჟორიტარი დეპუტატი კოლდენი გაბესელია მოსახლეობის თხოვნების მაქსიმალურ დაკმაყოფილებაში და რა თქმა უნდა მათი სრულების რეალიზებაში. როგორც მოგეხსენებათ ამ ინიციატივასთან დაკავშირებით მოდის უფრო მეტ წილად. Ძალიან ბევრ პატიმარს გაუწიეთ დახმარება. Ამ ბოლო პერიოდში მოდის უფრო მეტად განცხადება ვადაზე ადრე განთავისუფლებაზე. Ჩვენ ვუწევთ შუამდგომლობას კომისიასთან და ვეხმარებით რომ კიდევ ერთხელ კარგად შეისწავლონ ეს საკითხები და მათ ვისაც ეკუთვნით ვადაზე ადრე განთავისუფლება რომ გაანთავისუფლონ. Ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. საპარლამენტო უმცირესობის წევრის ინფორმაციით ხელისუფლების განცხადებამ ქუთაისიდან პარლამენტის თბილისში დაბრუნების თაობაზე რეგიონის განვითარება მკვეთრად შეაფერხა. ჯიურა თაქთაქიშვილის განცხადებით მრავალმილიონიანი პროექტები ამჟამად შეჩერებულია და ბიზნესმენები ქუთაისში ინვესტიციის ჩადებისგან თავს იკავებენ. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები ხელისუფლებას მოუწოდებს განზრახულზე ხელი აიღოს და ქვეყნის მთავარი საკანონმდებლო ორგანო ქუთაისში დატოვოს. პირველი დღიდან დამკვირდა ქუთაისში, რომელმაც შეაშინა ინვესტორები, რომელთაც მრავალ 100 მილიონიანი პროექტები გააჩერეს. Марто იმიტომ რომ გაურკვეველი იყო ქუთაისის ბედი, ჩვენ ჩაგვივარდა მთელი 5 თვე. 5 თვის თავზე რომ არა ასეთი პოზიცია ქართული ოცნებისა დღეს ქუთაისში იქნებოდა უფრო მეტი ადამიანი დასაქმებული, უფრო მეტ ოჯახში შევიდოდა შემოსავალი, უფრო მეტ ოჯახს შეეძლებოდა უკეთესი ცხოვრება. Სწორედ იმიტომ რომ ეს არ მოხდეს და სწორედ იმიტომ რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიზანი არის განავითაროს იმერეთის რეგიონი, განავითაროს ყველა სხვა რეგიონი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გვაქვს იმერეთზე საუბარი, ჩვენი ძალიან მტკიცე სურვილი არის მივაღწიოთ შეთანხმებას იმასთან დაკავშირებით რომ ქართულმა ოცნებამ საჯაროდ ერთხელ და სამუდამოდ ხელი აიღოს პარლამენტის ქუთაისში დატოვების შესახებ, ქუთაისში ყოფნის შესახებ მუხთან დაკავშირებით სულების განხორციელებისაგან. Ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, მაშინ როდესაც ნაციონალური მოძრაობა ბათუმში აზიზიეს მეჩეთის როგორც კულტურული ღირებულების ცენტრის მშენებლობაზე საუბრობდა, ქართული ოცნება ხალხის რელიგიურ გრძნობებზე თამაშობდა და ქსენოფობიას აღვიძებდა. საპარლამენტო უმცირესობის წევრი ითხოვს ხელისუფლებამ განმარტოს, რატომ შეიცვალა დამოკიდებულება აღნიშნულ საკითხზე. ჩიორა თაქთაქიშვილის თქმით, თურქეთში ვიზიტად მყოფმა პრემიერ-მინისტრმა მინარეთების მშენებლობის გადაწყვეტილებაც მიიღო. Გვესმოდა ისტერიული კამპანია წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ქართული ოცნება თამაშობდა და დღეს უკვე გამოჩნდა, რომ ის უკვე დასცინოდა ქართული ხალხის რელიგიურ გრძნობებს, როდესაც აღვივებდა ქსენოფობიას მუსულმანების წინააღმდეგ, თურქების წინააღმდეგ, მაშინ როდესაც აჭარაში ძალიან კარგად ვიცით, რომ ქართველი მუსულმანები ცხოვრობენ. ეხლა კი მას შემდეგ, რაც ჩავიდა თურქეთში, მას შემდეგ, რაც მოისმინა შესაბამისი ძალიან მკაცრი ალბათ შეფასებები მის გამონათქვამებთან დაკავშირებით თურქეთის პრემიერ-მინისტრისაგან, ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა გადაწყვეტა შეეცვალა პოზიცია. მაგრამ ჩვენთვის ძალიან გაუგებარი არის, რა გახდა აი ამ ცვლილების მიზეზი. თან ყურადღება არის გასახმახვილებელი იმაზე, რომ თავდაპირველი პროექტით, რომელსაც ისტერიულად უპირისპირდებოდა ქართული ოცნება და რომელიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მთავრობის მიერ იყო მიღწეული შეთანხმება, ეს გულისხმობდა ბათუმში არა მეჩეთის აშენებას, არამედ აზიზიეს მეჩეთის როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის აღდგენას და იქ კულტურული ცენტრის განთავსებას. ამ შემთხვევაში კი ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას, რომ აშენდება ახალი მეჩეთი, ასევე ვიღებთ ინფორმაციას, რომ ახალციხეშიც, რომელიც მანამდე არსებულ შეთანხმებაში არავითარ კავშირში არ იყო, უკვე რატომ გაუფუჭდა საქართველოს ყველა მეზობელთან ურთიერთობა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, ჩიორა თაქთაქიშვილის თქმით, საპარლამენტო უმცირესობა საგარეო საქმეთა მინისტრს აღნიშნული შეკითხვით მიმართავს. ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, მაია ფანჯიკიძე საქართველოს საგარეო კურსთან დაკავშირებულ შეკითხვებსაც გასცემს პასუხს. საპარლამენტო გვაჩნია, რომ საქართველოს მოქალაქეებს დღეს ძალიან აღელვებთ ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსი. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ
საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდათ ძალიან კაფიო პასუხები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ გაფუჭდა აბსოლუტურად ყველა მეზობელთან აზერბაიჯანი, სომხეთი, თურქეთი ურთიერთობები ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ. ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო არის, რატომ ეწინააღმდეგებიან და გუშინაც კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე არაერთი არგუმენტი მოისმინეთ, რატომაც ქართული ოცნება, მიუხედავად იმისა, რომ ერთის მხრივ ამბობენ, რომ მათი მიზანი არის შეთანხმება იქნეს მიღწეული კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით, მაინც ეწინააღმდეგებიან და არგუმენტების მოტანას ცდილობენ, რატომ არ უნდა აისახოს კონსტიტუციაში ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსი, რომ ჩვენ უარს გვამბობთ ყოფილი პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებთან ერთად რაიმე ტიპის გაერთიანებაში შესვლაზე და რომ ჩვენი მკაფიო მიზანი არის საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში და ნატოში. დღეისათვის სულ ეს იყო. მე ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.